მოამბე 12-ზე და 15 საათზე. ნარკოპოლიტიკის რეფორმა და თბილისის ღამის კლუბებში ჩატარებული სპეცოპერაცია რა შეფასებები და განცხადებები კეთდება პარლამენტში პლენარულ სხდომაზე. საქართველოს პრეზიდენტის განცხადება რუსეთთან ურთიერთობასა და დიალოგზე რაზე საუბრობს გიორგი მარგველაშვილი და როგორია შეფასებები. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სიტყვით გამოსვლა შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეაზე, რაზე გაამახვილა ყურადღება ირაკლი კობახიძე. მოგესალმებით მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. საკანონმდებლო ორგანოში პლენარული სხდომა დღეს განცხადებებით გაიხსნა. მთავარი თემა 12 მაისს თბილისის ღამის კლუბებში ჩატარებული სპეცოპერაცია იყო. რა შეფასებები გაკეთდა პარლამენტში და რა კითხვები აქვს დეპუტატებს? ამას სალომე ქოქიაშვილი გვეტყვის, რომელიც ქუთაისიდან ჩაგვირთვება. სალომე, გისმენთ. თუ გავითვალისწინებთ 12 მაისს მომხდარ მოვლენებსა და მოვლენებს, რომლებსაც უკვე ამ დღის შემდგომ ჰქონდა ადგილი, ბუნებრივი ალბათ არ არის გასაკვირი, რომ დღეს კანონმდებელთა უმრავლესობის პოლიტიკურ განცხადებაში სწორედ ეს თემა იყო მთავარი და წამყვანი. რაზე საუბრობდნენ ამ შემთხვევაში კანონმდებლები? ბუნებრივი უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებს მომხდარ მოვლენებთან დაკავშირებით აქვთ განსხვავებული შეფასებები, მაგალითად უმცირესობის წარმომადგენლები მიიჩნევენ, როდესაც ისინი საუბრობენ 12 მაისს ღამის კლუბებში ჩატარებულ სპეცოპერაციაზე, ამავდროულად საუბრობენ ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებზე და ამ განმარტებებს ითხოვენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, როგორც ამ თემაზე, ასევე იმ კონტრაქციაზე და იმ კონტრაქციის მონაწილეებზე, რომლებიც იმყოფებოდნენ უკვე მოგვიანებით რუსთაველის გამზირზე და რომლებიც წინააღმდეგობას უწევდნენ სამართალდამცველებს და ცდილობდნენ, რომ მეორე აქციის მონაწილეების, მეორე აქციის იმ ტერიტორიაზე გადაენაცვლათ, სადაც მეორე აქცია მიმდინარეობდა. რაც შეეხება უმრავლესობის წარმომადგენლებს, ისინი ამბობენ და ხას უსვამენ იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ იმოქმედა ეფექტურად და მნიშვნელოვანი საფრთხე ააცილა ქვეყანას, შეძლო რა განემუხტა რუსთაველის გამზირზე შექმნილი ვითარება. თქვენ მიმტევებლები იყავით ძალადობის მიმართ, თქვენ მიმტევებლები იყავით ნარკორეალიზატორების მიმართ, თქვენ მიმტევებლები იყავით კრიმინალის მიმართ და თქვენ იმ დღეს იძალადეთ ახალგაზრდებზე, ისინი მოითხოვდნენ პრემიერ-მინისტრისა და შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას. რა იყო პასუხი? გადაგეფარათ ეს ნახევრად კრიმინალური ჯგუფები და მათ ზურგს უკან ამოფარებულები იყავით ეს დღეები. ნამდვილად არ ელოდნენ ალბათ, რომ ის აქცია, ის პროტესტი, ის ურთიერთობა ხელისუფლებას და ახალგაზრდებს შორის შეიძლებოდა ესეთი მშვიდობიანი ყოფილიყო და ესეთი კარგი დასასრული ქონოდა და ძალიან დაწყენები არიან. არ შეიძლება ჩვენ კოჭი გავუგოროთ იმ ადამიანებს, რომლებიც ის ითხოვდნენ პირდაპირ იქ ძალადობის უფლებას. ითხოვდნენ იქ პირდაპირ მიჭრას და სისხლის დაღვრას. არ შეიძლება ამათ მიმართ კომპრომისის გამოხატვა და რაც თავარია, საჭირო იყო არა მათი დარბევა, არამედ დაშლა. ნუ გონია შინაგან საქმეთა მინისტრს, რომელიც აქ მობრძანდება, შემოვა ამ დარბაზში თეთრ ცხენზე ამხედრებული როგორც ტრიუმფატორი. დღეისათვის მისი სტატუსი არის დამნაშავეების მფარველი. ნუ ეთამაშებით ცეცხლს. აი ამას ვეუბნებით მთავრობას. ნუ წააქეზებთ ბნელ ძალას, რომელიც გადაგიყოლებთ 26 მაისს სისხლის ბუბეებში რო იდექით და ბედნიერი სახეებით ტაშს რო უკრავდით თქვენ პოლიტიკურ ბელადს და რამდენიმე მეტრში ორი გვამი რო არ იყო გაციებული. აი იმ პოლიტიკური ძალის მემკვიდრეები ხართ და ეს არის ძალადობა. 12 მაისს პირველად ნახეთ პოლიცია რუსთაველის გამზირზე შეიარაღებული სპეცტექნიკით, რომელიც მიმართული იყო არა ჩვენი მშვიდობიანი თანამოქალაქეების წინააღმდეგ, არამედ ჩვენი თანამოქალაქეების დასაცავად. ძალადობა არის თქვენი სტილი, რომელსაც სამწუხაროდ, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, დღესაც ქადაგებთ. თურმე ძალადობა სახელმწიფომ უნდა გამოიყენოს იმ მოქალაქეების მიმართ, ვინც თქვენ არ მოგწონთ. რეგრესულად მოძალადებად, გეჩვენება თუ ასე არის, ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. ჩვენთვის არის ყველა მოქალაქე აბსოლუტურად იდენტურად, ერთნაირად გასაფრთხილებელი.
ამ შეკითხვებსა და პოზიციებს დეპუტატები ბუნებრივია დააფიქსირებენ დარბაზში, როგორც პარასკევსაც, ანუ ზეგ, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი მოვა საკანონმდებლო ორგანოში, საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი პარლამენტის წინაშე წარსდგება დებატების ფორმატში, დებატების ფორმატი კი ასეთ შემთხვევაში საკანონმდებლო ორგანოში ითვალისწინებს ჯერ მინისტრის მოხსენებას, შემდგომ შეკითხვებსა და პოზიციების დაფიქსირებას, ამის შემდეგ უკვე გიორგი გახარიას ეკრება გარკვეული დრო იმისათვის, რომ ამ დასმულ შეკითხვებს თუ გახმოვანებულ პოზიციებს გასცეს პასუხები. როგორც უკვე გითხარით, შინაგან საქმეთა მინისტრს საკანონმდებლო ორგანოში პარასკევს ელოდებიან. მადლობთ სალომე ქოქიაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ბოლო წლების განმავლობაში დომინანტურია, რომ მოსახლეობის დიდი უმრავლესობა რუსეთთან ურთიერთობის დასტაბილურებას უჭერს მხარს. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა სტუდენტებთან შეხვედრის დროს განაცხადა, როგორც გიორგი მარგველაშვილმა აღნიშნა, რუსეთთან მიმართებით ქართული საზოგადოება ორად არ არის გაყოფილი. ქეთი ქაშაკაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ქეთი უფრო კონკრეტულად რაზე ისაუბრა ქვეყნის პრეზიდენტმა და რა შეფასებები მოყვა მარგველაშვილის განცხადებას. პოლიტიკა, რომელიც საქართველოს რუსეთთან მიმართებაში აქვს ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში, არის სწორი. ეს განცხადება გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა დღეს გიორგი მარგველაშვილმა სტუდენტების კითხვების საპასუხოდ, თქვა, რომ რაციონალური დიალოგისთვის მზად არის და ნატრობს რუსეთის პრეზიდენტთან დიალოგს, თუმცა იმ შემთხვევაში, როცა ის რუსეთის მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე ილაპარაკებს. გიორგი მარგველაშვილი აცხადებს, რომ საქართველოს თავაზობს კეთილმეზობლობას რუსეთს, იმ წუთი და რა წუთშიც დაბრუნდება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები. რას გულისხმობდა პრეზიდენტი ამ განცხადებაში, ამან ასრთა სხვადასხვაობა მოიწვია და ამაზე განმარტება სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა პრეზიდენტის მრჩეველმა. მე ვნატრობ იმ დროს, როდესაც რუსეთის ლიდერს დაველაპარაკები არა მისი იმიჯიდან გამომდინარე, არამედ იმ ინტერესიდან გამომდინარე, რომელიც აქვს რომელიმე რუსულ ოჯახს, პერმში იქნება თუ მოსკოვში იქნება თუ არ ვიცი, სად ლენინგრად, პეტერბურგთან თუ ასე შემდეგ. აი აქედან გამომდინარე თუ მე დამელაპარაკება რუსი ლიდერი, ჩვენ დავლაგდებით. რატო იცი? ამას რა ქვია? ამას ქვია თანამედროვე დიალოგის ფორმა, იმიტომ რომ ესე მელაპარაკება, მე როდესაც მელაპარაკება, მაგალითად, არ ვიცი, პოლონეთის პრეზიდენტი. ის არ მელაპარაკება, იქიდან გამომდინარე, რომ მე რა ისა ვარ, ნახე, შემომხედე რა, აქედან გავალ და მუშტს დავარტყავ. ის მეუბნება, იცი, პოლონეთის მოქალაქეთა ინტერესები არის ეს. აბა რანაირად შეგვიძლია ჩვენ ქართველი ხალხის და პოლონელი ხალხის ინტერესები დავამთხვიოთ. ჩვენ სულ საუბრობთ რუსული სახელმწიფოს ძირჟავას ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც არ ითარგმნება ეს ძირჟავას ინტერესები ოჯახის ინტერესებამდე. არ მიდის ეს ძირჟავას გაძლიერება მაცივრის ავსებამდე ან უკეთეს ჯანდაცვამდე და ეს ხო ფაქტია. ასე რომ ჩვენ რუსეთს თავაზობთ ამ დიალოგს, რომ მოდი ვნახოთ რა შეიძლება რუსეთს ინტერესი ქონდეს, რანაირად შეიძლება ეს ინტერესი აისახოს უკეთესად რუსეთის მოქალაქეებზე და ჩვენ კეთილმეზობლობას თავაზობთ იმ წუთიდან, რა წუთშიც დაბრუნდება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები. საქართველოს პრეზიდენტი 5 წელია ლაპარაკობს იმაზე, რომ რუსეთმა უნდა აღიაროს შეცდომები და დაუბრუნდეს რაციონალური მოლაპარაკების გზას. მე არ ვიცი ხა ვისთვის იყო ეს აღმოჩენა და რატო გაუკვირდათ ზოგიერთებს დღეს ამის მოსმენა, არ ვიცი პირდაპირ რას დავაბრალო ასეთი გრანდიოზული აღმოჩენა 5 წლის მერე, იმიტომ რომ ეს თქმულა საერთაშორისო ტრიბუნებზეც, ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც, ნებისმიერ შემთხვევაში კიდევ არ ვიცი რას დავაბრალო, მაგრამ გულწრფელად ულოცავ იმ ადამიანებს, ვინც დღეს აღმოაჩინეს ეს ჭეშმარიტება. პრეზიდენტის ამ განცხადებას უკვე მოყვა შეფასებები საკანონმდებლო ორგანოში. პატრიოტთა ალიანსში მიაჩნიათ, რომ პრეზიდენტის დღევანდელი განცხადება არის სწორი, რაც შეეხება საპარლამენტო უმცირესობას, მათი განმარტებით დიალოგისთვის მხოლოდ დამაზიანებელი იქნება საქართველოს იმიჯისთვის. კარგია რომ მზად არის თქვა რომ შეხვდეს ვლადიმერ პუტინს და ესაუბროს ზოგადად იმ პრობლემებზე, რა პრობლემების წინაშეც ჩვენ უკვე 27 წელიწადია ვდგავართ, რა შედეგი დადგება და რა პოლიტიკურ დივიდენდებს მოიპოვებს, არ ვიცი, ემზადება თუ არა საპრეზიდენტო არჩევნებისთვის თავად გიორგი მარგველაშვილი და ამ ესე ვთქვათ შეხვედრით შეემატება თუ არა ამ მომრჩეველი, ამასაც ვერ გეტყვით, მაგრამ ზოგადად დიალოგი საჭიროა. შეიძლება ვინატროთ და ვიოცნებოთ იმაზე თუ როდის შეიცვლება პრეზიდენტი პუტინი და როდის ეცდება ის მეზობლებთან ნორმალური ურთიერთობის დამყარებას, მაგრამ ჩვენი გზა რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზებაზე, გადის ჩვენი უცხოელი პარტნიორების მაქსიმალურ ჩართულობაზე, გადის დეოკუპაციაზე, გადის რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სანქციებში მონაწილეობაზე. გიორგი მარგველაშვილმა ეს განცხადება დღეს სტუდენტებთან შეხვედრაზე გააკეთა.
მადლობთ ქეთი ქაშაკაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. პატრიოტ ალიანსის წევრები მოსკოვში გაემგზავრნენ, როგორც ჟურნალისტებს გამგზავრებამდე ადამ მარშალიამ განუცხადა დაგეგმილი შეხვედრები რუსეთის დუმის დეპუტატებთან. მარშალიას თქმით, მათი ყველა ვიზიტი მთავარ საკითხს ქვეყნის გამთლიანებას ემსახურება. მისივე განცხადებით შეხვედრებზე არჩილ ტატუნაშვილის კვლევების საკითხსაც ისაუბრებენ. პატრიოტ ალიანსის ეს უკვე მესამე ვიზიტია რუსეთის დედაქალაქში. დელეგაციის შემადგენლობაში ადამ მარშალია, ნატო ჩხეიძე და გიორგი ლომი არიან. დელეგაციის შემადგენლობა იგივეა. შეხვედრა იქნება სახელმწიფო დუმაში. ეხლა უკვე სხვა კომიტეტების დეპუტატებთან გაფართოვდა არიალი. რასაკვირველია ვაპირებთ აი ამ საზარელ კვლელობაზე საუბარს. და გვინდა მაქსიმალურად მოვიპოვოთ ობიექტური ინფორმაცია, რამდენად ეს ჩვენ გამოგვივა. ვესაუბრებით ჩვენს სადგივარზე, დავინახავთ მათ რეაქციას, მოვისმენთ მათ შეხედულებებს. ჩვენ გვექნება საუბარი ყველა იმ საკითხზე, რომელიც ჩვენთვის არის სადგივარი. თბილისის მერია 90-იან წლებში კოოპერატიული ბინათმშენებლობებით დაზარალებულების პრობლემის მოგვარებას იწყებს. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა თბილისის მთავრობის სხდომაზე განაცხადა. კახაკალაძემ აღნიშნა, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი დედაქალაქში მცხოვრები 3000-ზე მეტ ოჯახს ეხება. თბილისის მთავრობა მუნიციპალურ საკუთრებაში არსებული 16 ჰექტარი მიწა შეარჩია, რომელზეც ინვესტორებმა კორპუსები უნდა ააშენონ. თბილისის მთავრობის გადაწყვეტილებით პირველ ეტაპზე 800 ოჯახი იქნება დაკმაყოფილებული. 3000 დაზარალებულიდან რიგითობა ოჯახების სოციალური სარეიტინგო ქულებით განისაზღვრება და პირველ ეტაპზე ბინებით დაკმაყოფილდებიან ის ოჯახები, რომლებსაც ყველაზე დაბალი ქულა აქვთ. მერის მოადგილის ილია ელოშვილის განცხადებით, დედაქალაქის მთავრობა სისტემურ მიდგომაზე მუშაობს და 60 წელიწადში პრობლემა სრულად მოგვარდება. სამწუხარო გარემოება ასევე გახლავთ ის, რომ მიწის ნაკვეთების დიდი ნაწილი, რომლებზეც ზემოხსენებული ოჯახებისთვის საცხოვრებელი სახლების მშენებლობა უნდა განეხორციელებინა სახელმწიფოს, ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში პრივატიზირებული იქნა სხვადასხვა პირებზე. ადამიანები დაბერდნენ ლოდინში თუ როდის მიიღებენ ბინებს. შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი მერობის პირობებში ეს პრობლემა მთლიანად დავამთავროთ. გამოიყო 16 ჰექტარი მიწა, ძირითადად საბურთალოზე და დიღომში. ამ მიწებზე გამოცხადდება ტენდერი, მიწა გადაეცემა სიმბოლურ ფასად დეველოპერებს ტენდერის საფუძველზე, თუმცა ვალდებულებებით განსაზღვრული იქნება მინიმალური რაოდენობა ბინების მიწის ღირებულებიდან გამომდინარე, რომელიც უნდა გადმოეცეს აუცილებლად მერიას, ხოლო ის გამარჯვებული იქნება ის დეველოპერი, რომელიც გადმოსცემს ყველაზე მეტ რაოდენობას ასეთი სოციალური სახლებისა. 3-4 წლის პერიოდში ვაპირებთ, რომ მთლიანად ეს პრობლემა მოუხსნათ ქალაქს. თბილისის მერიის დაფინანსება 30 მილიონი ლარით იზრდება. ამის შესახებ დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე გახდა ცნობილი. თანხა დედაქალაქში საავტომობილო გზების რეაბილიტაციას და სპორტულ გამაჯანსაღებელ ობიექტების პროექტირებას მოხმარდება. ფინანსთა მინისტრის განმარტებით თანხის გამოყოფა ახალ პროექტს უკავშირდება, რომელიც ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ემსახურება. და პროექტების შემდეგ უშუალოდ სპორტული ობიექტების მშენებლობა სავარაუდოდ მომდევნო წლებში განხორციელდება. მთავრობის ინიციატივისთვის მადლობა გადაუხადა დედაქალაქის მერმა. კახაკალაძის განცხადებით დამატებითი თანხების საშუალებას მისცემს მერიას წლის ბოლომდე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები დაასრულოს. თბილისის მუნიციპალიტეტს ექნება საშუალება დაიწყოს სპორტულ გამაჯანსაღებელი ობიექტების პროექტირება და ეს ნიშნავს იმას, რომ მომავალ წლებში ჩვენ გამოვანთავისუფლებთ თანხებს, რომელიც უნდა მოხმარებულიყო გზების რეაბილიტაციისთვის და მივმართავთ მას სპორტული ობიექტების ასაშენებლად. ეს 30 მილიონი მომდევნო 2 წლის განმავლობაში გათვალისწინებული იყო ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, თუმცა მოგცეს იმის შესაძლებლობა, რომ წელს განვახორციელოთ, წელს დავხარჯოთ ეს თანხები. მომავალ წელს ეს 30 მილიონი, რომელიც იქნება ასახული ბიუჯეტში, დაიხარჯება
ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, სპორტული კომპლექსების მშენებლობისთვის. ქალაქის მასშტაბით, როგორც თქვით, იქნება დიდი პროექტები აღებული, მაგალითისთვის ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, თქვენ იცით, რომ ეხლა ვახორციელებთ აეროპორტის სათადარიგო ზოლის მარცხენა მხარეს სამუშაოებს, ეხლა დაგეგმილი გვაქვს, რომ მარჯვენა სათადარიგო ზოლიც გავაკეთოთ, ასევე ჩვენ გვინდა ბარათაშვილის აღმართი სრული რეაბილიტაცია განვახორციელოთ და ასეთი მსგავსი ქუჩები იქნება ქალაქის მასშტაბით. საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია Freedom House-მა გარდამავალ ეტაპზე მყოფი ქვეყნების შესახებ 2017 წლის ანგარიში ტელეკომპანია იმედთან დაკავშირებით დაშვებული შეცდომები აღიარა და ჩაასწორა. ორგანიზაციამ დოკუმენტის შესწორება 14 მაისს შეიტანა. მასში აღნიშნულია ანგარიშის წინა ვერსიაში არასწორად იყო ნათქვამი, რომ ქართული ოცნების მთავრობამ ტელეკომპანია იმედზე ფლობელობა დაუბრუნა გარდაცვლილი ბიზნესმენის ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს სამაუწყებლო კომპანიაზე კონტროლი დაუბრუნა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მას შემდეგ, რაც 2012 წლის არჩევნებში ნაციონალური მოძრაობა ქართულმა ოცნებამ დაამარცხა. ამას გარდა ამავე ანგარიშის თავდაპირველ ვერსიაში არასწორად იყო მითითებული, რომ ტელეკომპანია იმედის ტელეკომპანია მაესტროსა და GDS-ის გაერთიანება შერწყმა იყო. სინამდვილეში ეს გაერთიანება ორი ტრანზაქციის შედეგი იყო. აღნიშნულია Freedom House-ის ანგარიშის შესწორებაში, რომელიც ანგარიშს ერთვის. შეგახსენებთ, რომ მანამდე ორგანიზაციამ ანგარიში საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაშვებული შეცდომაც აღიარა. Freedom House საკმაოდ ავტორიტეტის მქონე ორგანიზაცია არის და მე ვფიქრობ, რომ უმეტესწილად ძალიან კომპეტენტურად მუშაობენ, თუმცა ფაქტია, რომ ჩვენთან მიმართებით ფაქტობრივი უზუსტებები იყო, შეცდომები იყო ანგარიში, ეს შესწორებაც ამას ადასტურებს და უბრალოდ იმედს გამოთქვამთ, რომ მომავალში მსგავსი შეცდომები თვითონ დასკვნის არასწორობას ან ასე ვთქვათ უზუსტობას აღარ შეუწყობს ხელს. ძალიან სწორია და კარგია, რომ ეს ინფორმაცია გასწორდა, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ობიექტურად იქნა სასახული ინფორმაცია ისეთ ანგარიშებში, როგორიც არის Freedom House-ის ანგარიში. ზოგადად მედია თავისუფლებას და მედიასთან დაკავშირებულ საკითხებს რაც შეეხება, ჩემი პოზიცია არის ის და ასევე ობიექტურად უნდა იქნას ეს ყველაფერი ასახული, რომ არის მართლაც შეუდარებელი პროგრესი, როდესაც საუბრობთ მედია თავისუფლებაზე და სიტყვის თავისუფლებაზე და კარგია, რომ ეს ყველაფერი ისახება და სწორდება ისეთ ანგარიშებში, როგორც უკვე გითხარით, როგორიც არის Freedom House. დასკვნა, რომ მედია გარემო საქართველოში არის მძიმე და ხელისუფლებას აქვს სდუნება და კონკრეტული მცდელობები იმისათვის, რომ შეზღუდოს ცალკეული ჟურნალისტები ან ცალკეული მედია საშუალებები, ჩაერიოს მათ სარედაქციო პოლიტიკაში, ეს რა თქმა უნდა არის ასე და არანაირი კონკრეტული ჩასწორება ან კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით არასწორი ინფორმაციის გასწორება არ შეიძლება გვაძლევდეს საფუძველს ვიფიქროთ, რომ საბოლოო დასკვნა, რომელსაც აკეთებს Freedom House-ი თუ სხვა ავტორიტეტული საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციები ძიმე მედია გარემოს შესახებ დგებოდეს ერთქვეშ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეაზე სიტყვით გამოვიდა. ფორუმის ფარგლებში ირაკლი კობახიძე შეხვედრებს სხვა ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოების ხელმძღვანელებთანაც გამართავს. სიტყვით გამოსვლისას მან რეგიონში საქართველოს როზე ისაუბრა და ყურადღება გაამახვილა იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც ქვეყნები ოკუპაციის გამო დგანან. შორენა ხვიჩია თემის დეტალებით. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს საშუალება ჰქონდა აქ სტამბოლში წარდგარიყო თავისი კოლეგების წინაშე სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეების თუ საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლების წინაშე და ესაუბრა საქართველოზე როგორც მნიშვნელოვან და საინტერესო პარტნიორზე, როგორც ევროპისთვის, ასევე აზიის ქვეყნებისთვის. სწორედ სტამბოლი მასპინძლობს შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეას 25-ე საიუბილეო ფორუმი იმართება სწორედ ამ წუთებში. ირაკლი კობახიძე მიმართა დამსწრე საზოგადოებას სიტყვით და ისაუბრა საქართველოს მისწრაფებაზე ევროკავშირისკენ, ასევე თქვა, რომ აღნიშნა ხაზგასმით, რომ მნიშვნელოვანია აზიის ქვეყნებთან ეკონომიკური თანამშრომლობა. მან ისაუბრა ასევე ეკონომიკური თანამშრომლობის გარდა პოლიტიკურ თანამშრომლობაზე და პარლამენტთა შორის ურთიერთობებს და ბუნებრივია ეს პლატფორმა გამოიყენა ოკუპაციაზე საუბრისთვის და აღნიშნა რა ზიანს აყენებს ოკუპაცია და რუსეთის ქმედებები რეგიონის განვითარებას. სამწუხაროდ უსაფრთხოება და მშვიდობა ჯერ ისევ არ გვაქვს რეგიონში და სამწუხაროა, რომ 21 საუკუნეში კვლავ უხეშად ირღვევა შავი ზღვის აუზის ქვეყნების სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. ძვირფასო კოლეგებო, ჩვენ მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე ვდგავართ შავი ზღვის რეგიონში. ამ ორგანიზაციის დამფუძნებელი წევრი აგრძელებს გაეროს ქარტიის ძირითადი პრინციპების აშკარა დარღვევას და თავად ამ ორგანიზაციის არსი მიზნად ისახავს შავი ზღვის რეგიონის მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობის რეგიონად გარდაქმნას, როგორც ეს გაცხადებულია ჩვენი ორგანიზაციის
ქარტიაში. Ამ თვალსაზრისით ჩვენ უნდა ვისწრაფოდეთ ვიპოვოთ მშვიდობიანი გზა გაეროს ქარტიისა და ჰელსინკის დეკლარაციის პრინციპების საფუძველზე, რათა გადავჭრათ არსებული კონფლიქტები შავი ზღვის რეგიონის სასარგებლოდ და საკეთილდღეოდ. 12 ქვეყანა აღნიშნულ კავშირში წარმოდგენილი, ჩამოსულია სტამბოლში 9 ქვეყნის, მათგან 9 ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე და მათთან ირაკლი კობახიძე, მას შემდეგ რაც ეს ფორუმი დასრულდება, გამართავს შეხვედრებს და ბუნებრივია, იქაც საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა პოლიტიკური და ეკონომიკური თანამშრომლობის გარდა იქნება ოკუპაცია. შერნახვით შეგვერთობოდა თურქეთიდან. თელავში ბატონის ციხის ტერიტორიაზე არსებული ისტორიული მუზეუმის რეაბილიტაცია დასრულდა. ჩატარებული სამუშაოების შედეგები და პრემიერმა ადგილზე დაათვალიერა. ჟანა დიდებაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ჟანა, გისმენთ. დიახ, მარიამ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბატონის ციხის ტერიტორიაზე, რომლის რეაბილიტაცია დღეს ოფიციალურად დასრულდა, თუმცა აქვე გეტყვით, რომ თავდაპირველად ჩატარდა მეფე ერეკლეს სასახლის რეაბილიტაცია, რომელიც 2016 წლის ოქტომბერში დასრულდა, ხოლო ამის შემდეგ დაიწყო იმ მუზეუმის მშენებლობა, რომლის მშენებლობა დღეს დასრულდა და რომელიც საზეიმოდ დღეს პრემიერმა გახსნა. მე მინდა გითხრათ, რომ აღნიშნულ მუზეუმში მოეწყო თანამედროვე ტიპის გალერეები, საგამოფენო დარბაზები, ასევე თანამედროვე ტიპის სავენტილაციო სისტემები. პრემიერმა დღეს ქართულ ხალხს და თელაველებს მიულოცა თანამედროვე ტიპის მუზეუმის გახსნა და მადლობა გადაუხადა იმ ადამიანებს, რომლებმაც 62,000 ექსპონატი დღემდე შემოუნახა დამთვალიერებელს და ქართულ ხალხს. ბატონის ციხე არის უმნიშვნელოვანესი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და ის საშუალებას აძლევს მომავალ თაობას და თაობებს მიახნენ ისტორიას, ხელით შეეხონ მას, მიაგონ სათანადო პატივი ჩვენს უდიდეს წინაპრებს და მე ძალიან მიხარია, რომ დღეს უკვე ამ კომპლექსს შეემატა მუზეუმი, რომელიც არის ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიით მოწყობილი. 65,000 ექსპონატია ამ მუზეუმის სივრცეში დაცული. მე მინდა უთხრა მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც წლების განმავლობაში დაჰკანკალებდნენ თითოეულ ექსპონატს. მუზეუმი, როგორც გითხარით, შედგება სასახლისა და სხვა კიდევ კომპლექსში განლაგებული შენობებისგან, რომელიც მნიშვნელოვანია ტურისტებისათვის და შესაძლებელია ითქვას, რომ ის ერთ-ერთი ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის კერა იქნება და იქნება ტურისტებისათვის ადგილი, სადაც არა მარტო დაათვალიერებენ ისტორიულ წარსულს ქვეყნისას, არამედ დაისვენებენ კიდეც. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მუზეუმის მთელი პერიმეტრის და ბატონის ციხის რეაბილიტაციისათვის საქართველოს მთავრობამ და მსოფლიო ბანკმა დაახლოებით 14 მილიონზე მეტი დახარჯა. მადლობა ჟანა, თელავიდან ჟანა დიდებაშვილი საუბრობდა. ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციაზე ისაუბრა რეჟისორმა გოგა ხაინდრავამ დღეს გამართულ ბრიფინგზე. ხაინდრავას განმარტებით ნარკოტიკის მოხმარების ახალ საფეხბურთზე ვართ და ამ საკითხზე საუბრისას მთავარია გათვალისწინებული იყოს მშობლების, მეგობრებისა და მთლიანი საზოგადოების აზრი, რადგან ქვეყანა კვლავ არ დადგეს იმ შედეგების წინაშე, რა შედეგებით 70-იანი წლებიდან ნარკოტიკის შემოტანის შემდეგ დადგა. ხაინდრავას განცხადებით დღეს ამ თემაზე პოლემიკა წინა წლებთან შედარებით საჯარო გახდა. ერთადერთი თავისუფლება, რომელსაც იკითხავდნენ ის ახალგაზრდები, იყო კლუბური ცხოვრების, იმ ასე ვთქვათ, წესის, იმ რაღაცა ყველაფრის, რაც ამასთან ერთად დაკავშირები, იმის თავისუფლად მოხმარების უფლება. ეხლა ეს საზოგადოების გადასაწყვეტია. არ იმზადს საზოგადო იმისთვის, რომ გაიგოს, რომ თუ არ იქნება სწორად გაგებული, თუ არ იქნება რეგულირებული ეს პროცესი, ჩვენ ძალიან მძიმე შედეგებს მივიღებთ. საქართველოს, უკრაინის, პოლონეთის, ლიტვის და მოლდოვას საკონსტიტუციო სასამართლოები ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ და კონსტიტუციურ მართლმსაჯულებაზე საუბრობენ. ბალტიისპირეთისა და შავი ზღვის რეგიონის ქვეყნების კონსტიტუციური მართლმსაჯულების ასოციაცია თბილისში კონფერენციას 2 დღის განმავლობაში გამართავს. ღონისძიების პირველი დღის კონფერენციის მონაწილეებს პრეზიდენტმა და პრემიერმა მიმართეს. ყურადღება გამახვილდა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საკონსტიტუციო სასამართლო ქვეყნის კონსტიტუციაში ასახული ძირითადი მიმართულებები და ის სამართლებრივი საფუძვლები, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს ინსტიტუციონალურად უფრო გააძლიერებს. ღონისძიება 2 დღიანია და ასოციაციის წევრები ორგანიზაციის ახალ წევრად პოლონეთს ოფიციალურად აირჩევენ. დამოუკიდებლობის აღდგენის მომენტიდანაც ჩვენ ასევე ძალიან ნათლად განსაზღვრეთ ჩვენი ვექტორი, როგორც ევროპული თანამედროვე კულტურის წევრი ქვეყნის და მიუხედავად ურთულესი გამოწვევებისა, რომელიც დგას
ჩვენი ქვეყნის წინაშე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ნაწილობრივ ოკუპირებული ქვეყანა. ჩვენი საზოგადოება 27 წლის განმავლობაში აშენებს დემოკრატიულ და ევროპულ სახელმწიფოს. ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკური სისტემა მაქსიმალურად დაინტერესებულია შექმნას აბსოლუტურად ყველა პირობა, საკანონმდებლო, ადმინისტრაციული თუ მატერიალური სახის გარანტიები იმისთვის, რომ თითოეულმა მოსამართლემ შეძლოს საკუთარი საქმიანობის თავისუფლად და შეუფერხებლად განხორციელება. მიმდინარეობს სასამართლოს რეფორმის მომდევნო ეტაპზე მუშაობა, რომელიც ეხება სასამართლოში საქმეთა ჭარბი ნაკადის გამო საქმეთა განხილვის გაჭიანურებისა და მოსამართლეთა გადატვირთულობის პრობლემის აღმოფხრას. ეს არის ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობასთან არსებული ფორმატი, რომელიც ხელს უწყობს ასოციაციის წევრ ქვეყნებს შორის საკონსულტациო მართლმსაჯულების ნაწილში თანამშრომლობას. ვფიქრობ, რომ ეს კონგრესი იქნება ევროპული დემოკრატიული ღირებულებების განმტკიცებისკენ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ყველამ თანხმდებით, რომ კანონის უზენაესობა არის აუცილებელი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ვენეციის კომისია ყოველთვის აღნიშნავს, რომ კანონის უზენაესობა არ შეიძლება განვიხილოთ ცალკე ის მჭიდროდაა კავშირში დემოკრატიასთან და ადამიანის უფლებებთან. რუსეთი და მისგან მომდინარე საფრთხეები ევროკავშირის უსაფრთხოებისა და თავდაცვის პოლიტიკა, ნატო და შავი ზღვის უსაფრთხოება აღმოსავლეთ ევროპაში არსებული კრიზისები. ამ თემებზე მსჯელობენ თბილისში სამხრეთ კავკასიის უსაფრთხოების ფორუმზე. მომხსენებლებს სიტყვით მიმართა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა. ლევან იზორიამ შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების მნიშვნელობასა და საქართველოს როლზე ისაუბრა. სტუმრებს შორის არიან სამხრეთ კავკასიის რეგიონის, ევროპის, ამერიკის, ირანის და რუსეთის წარმომადგენლები. ფორუმი ორდღიანია და ის ხვალ დასრულდება. ჩვენ გვექნება დღეს შესაძლებლობა, რათა უფრო კონკრეტული ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მისწრაფებებზე, რომ გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა, რას ვაკეთებთ, როგორც ასპირანტი ქვეყანა ამისთვის, რა კონკრეტული რეფორმები განხორციელდა თავდაცვის უწყებაში. განხილული იქნება ისეთი თემები, როგორიც ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესები, ევროპული უსაფრთხოება, ნატო და შავი ზღვის უსაფრთხოება, ახლო აღმოსავლეთი და რა თქმა უნდა რუსეთი და რუსეთიდან მომდინარე ჰიბრიდული საფრთხეები. საქართველოს შეუძლია ითამაშოს დიალოგის პლატფორმის როლი სამხრეთ კავკასიაში რეგიონული საკითხების განხილვის მიმართულებით. გსურს გამოვიყენოთ ეს ფორუმი 360 გრადუსიანი ანალიზისთვის, რაც ეხება კავკასიის ირგვლივ არსებულ საკითხებს. ასევე მნიშვნელოვანია გლობალური ტენდენციები და მათი გავლენა სამხრეთ კავკასიაზე. საქართველოს სასამართლოში საბიუჯეტო თანხების დიდი ოდენობით გაფლანგვის საქმეზე მიხეილ სააკაშვილის და თემურაზ ჯანაშიას ბრალდების საქმის განხილვა მიმდინარეობს. ადვოკატმა ბექა ბასილაიამ მოსამართლის ბადრი კოჯლამაზაშვილის აცილების შუამდგომლობა დააყენა, როგორც მან აღნიშნა, არსებობს ვარაუდი, რომ მოსამართლე მიკერძოებულია. ადვოკატის მტკიცებით მოსამართლე მოწმეს ერთგვარად ეხმარებოდა კითხვაზე პასუხის გაცემაში და ხშირად უადვილებდა პასუხის გაცემას. მოსამართლემ ბასილაის შუამდგომლობას უსაფუძვლო უწოდა და არ დააკმაყოფილა. ამ დროისთვის პროცესზე ბრალდების მხარის მოწმე აუდიტის სამსახურის მთავარი აუდიტორი ნოდარ ბეკოა იკითხება, მოწმემ დღეს ადვოკატები ზეწოლაში დაადანაშაულა. მისი თქმით, სატელევიზიო სივრცეში უფლებადამცველები მის მიმართ ცრუ ბრალდებებს აშხერებენ. მისი დაკითხვა უკვე მესამე პროცესია მიმდინარეობს. ბეკოამ ყველა ის დოკუმენტი შეისწავლა, რის საფუძველზეც საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს და სახელმწიფო დაცვის სამსახურის ყოფილ უფროს ბრალი დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვის ბრალდები წაუყენეს. მიხეილ სააკაშვილს და თემურაზ ჯანაშიას ბრალად სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით 9 მილიონზე მეტი საბიუჯეტო თანხის გაფლანგვა ედება. თბილისის მერი კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა კახაკალაძემ დედაქალაქის გამოწვევებსა და პრიორიტეტებზე ისაუბრა და ახალგაზრდების კითხვებს უპასუხა. მერმა კავკასიის უნივერსიტეტის შენობაც დაათვალიერა. უნივერსიტეტმა 2017-2018 აკადემიური წელი ახალ კამპუსში დაიწყო. შენობა ისტორიულია და აშენებულია 1909 წელს. 1911-1924 წლებში აქ სამხური სასულიერო სემინარია ფუნქციონირებდა. YouTube-ზე საქართველოს ტურისტულად მიმზიდველი ადგილების შესახებ ვიდეო რგოლები განთავსდება. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გუგთან ერთად ახალი კამპანია დაიწყო. სარეკლამო რგოლები YouTube-ზე 29 მაისს ჩაეშვება. სამიზნე ბაზრებია დიდი ბრიტანეთი, გერმანია, იტალია, საფრანგეთი, პოლონეთი, უკრაინა, ესტონეთი, ლიტვა, ლატვია, ისრაელი, თურქეთი, საუდის არაბეთი და არაბთა გაერთიანებული საემიროები.
სამთვიანი კამპანიის შედეგად 14 ქვეყანაში ჩავატარებთ სარეკლამო კამპანიას. ამ 14 ქვეყნიდან 9 არის ევროპული ქვეყანა და საერთო მონაცემები კამპანიის იქნება იმპრეშენების ნაწილში 95 მილიონზე მეტი იმპრეშენი და ვიუების ნაწილში 21 მილიონზე მეტი ნახვა, ანუ ვიუ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სხვა ქვეყნებისა და რეგიონების რეკლამებთან შედარებით ჩვენი პროდუქტი უნდა იყოს საკმარისად ამბიციური, იმისთვის რომ ეკონომიკურ წინსვლაზე იყოს ორიენტირებული და რაც მთავარია, კარგად მომზადებული. მსოფლიოში მაისი ჰიპერტენზიის დღედ გამოცხადა, სწორედ ამ დღეს უკავშირდება კამპანია გაიზომეცნება, ამას შენთვის გეუბნები, რომელიც საქართველოშიც დაიწყო. კამპანია სოციალური და გლობალური პროექტია, ემსახურება გულ სისხლძარღვთა დაავადებების პრევენციისა და მართვის ხელშეწყობას როგორც საქართველოში, ისე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. სპეციალისტების შეფასებით მონაცემები მზარდია, სწორედ ამიტომ პრევენციისთვის მოსახლეობას მოუწოდებენ წნება მუდმივად აკონტროლონ. ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრში პრემიერა გაიმართა და სიმაყურებლის წინაშე გრიგორი გორინის მუნჰაუზენი წარსდგა. სპექტაკლის რეჟისორი კოტე აბაშიძეა, ორმოქმედებიანი ფანტასმაგორიის მხატვარი აიმენ გოჯელიძე, კომპოზიტორი გოგი ჩლაიძე, ქორეოგრაფიკი გიორგი ბარბაკაძე. ეს კოტე აბაშიძისთვის მესხიშვილის თეატრში სამხატვრო ხელმძღვანელის რანგში პირველი ნამუშევარი. მოამბე ამ დღესთვის დასრულებულია, მე 18 საათზე დაგიბრუნდებით, თქვენ კი დღეს ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა ერთი TV-ზე შეგიძლიათ.